მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ ნინი ჯაჯია, პრაქტიკოსი ფსიქოლოგი, სერტიფიცირებული კოუჩი და ბიზნეს ტრენერი. შეგახსენებთ, რომ ეს არხი განკუთვნილია იმ ადამიანებისათვის, ვისაც სურვილი აქვს საკუთარი ცხოვრება შეცვალოს და ის უფრო ეფექტური და წარმატებული გახადოს. სწორედ ამიტომ ამ არხზე მე განვიხილავ ადამიანის პიროვნული და პროფესიული უნარების განვითარების საკითხებს და იმ ტექნიკებს და ტაქტიკებს და ინსტრუმენტებს, რომელთა დახმარებითაც დაინტერესებული ადამიანი შეძლებს დამოუკიდებლად, ესე ვთქვათ, სახლის პირობებში იმუშაოს საკუთარ თავზე, განივითაროს მისთვის მნიშვნელოვანი უნარი და ამით საკუთარი ცხოვრება შეცვალოს უფრო წარმატებისკენ და გახადოს უფრო ბედნიერი. შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოთი მე ვაგრძელებ სტრესის მართვის ვიდეო ტრენინგს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წინა ვიდეოში განხილული საკითხები თქვენთვის საინტერესო, მნიშვნელოვანი და ეფექტური აღმოჩნდა. და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე დაიწყეთ საკუთარი უნარის, ამ სტრესის მართვის უნარის განვითარებაზე მუშაობა, რაც აუცილებლად ძალიან მალე გამოიღებს შედეგს და თქვენი ცხოვრება უფრო ეფექტური, წარმატებული და ბედნიერი აღმოჩნდება. ამ ვიდეოში მე მინდა შემოგთავაზოთ სტრესის განმარტება და ასევე ვისაუბრო იმაზე, თუ როგორ მოქმედებს სტრესი ჩვენს ორგანიზმზე. თუმცა სანამ სტრესის განმარტებაზე გადავალ, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმაზე, თუ როგორ მუშაობს ჩვენი ფსიქიკა. ჩვენი ფსიქიკა ზოგადად მიმართულია რაღაცა ერთიანობისკენ, მთლიანობისკენ და ყველაფერი, რაც ჩვენს გარშემო ხდება და რაც ჩვენს ფსიქიკაში ხდება, ერთმანეთთან დაკავშირებული უნდა იყოს რაღაცა ლოგიკურად და მათ შორის უნდა არსებობდეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირები. შესაბამისად, თუ ეს კავშირები არსებობს, მაშინ ჩვენი ფსიქიკა, ესე ვთქვათ, კომფორტულ მდგომარეობაშია, ჩვეულ მდგომარეობაშია და ის არ განიცდის არანაირ სტრეს და ფუნქციონირებს მშვიდად. თუმცა მოდით ახლა ნახოთ, რა არის სტრესი. სტრესი ეს არის ისეთი ვითარება, ისეთი მდგომარეობა, ისეთი შინაარსი, რომელიც უეცრად შემოიჭრება ჩვენს ცხოვრებაში, მნიშვნელოვნად ეწინააღმდეგება ჩვენი ცხოვრების რეჟიმს, ფაქტობრივად რაღაცა ახალი შინაარსი ჩვენს ცხოვრებაში შემოჭრით, გვინგრევს ერთიანობას და მთლიანობას, არღვევს ჩვენი ცხოვრების საზღვრებს და ჩვენი ფსიქიკისთვის მიზეზ-შედეგობრივი კავშირები ირღვევა, რაც იწვევს სტრესს, რადგანაც ჩვენს ფსიქიკას ამ დროს ჯერ არ გააჩნია გამოცდილება, თუ როგორ უნდა უპასუხოს ამ ახალ ვითარებას, ამ ახალ გამღიზიანებას და შესაბამისად ის გადადის, ესე ვთქვათ, დაძაბულ მდგომარეობაში და ჩვენ განვიცდით შფოთვას. სტრესის დროს უნდა აღნიშნო, რომ ჩვენი სხეული და ფსიქიკა ერთდროულად, ერთიანად განიცდის საფრთხეს და ხდება ყველა ამ პროცესში, ანუ სხეულებრივი და ფსიქიკური პროცესების მობილიზება. სწორედ ამიტომ სპეციალისტები სტრეს ნეიროფიზიოლოგიურ პროცესს უწოდებენ, რადგანაც აი ამ სტრესის პროცესში ჩართულია როგორც ჩვენი სხეული, ასევე ჩვენი ფსიქიკური პროცესები. მოდით ახლა გავარჩიოთ, თუ რა განვიხილოთ, თუ რა ხდება სტრესის დროს ჩვენს სხეულში და რა ხდება ჩვენს ფსიქიკაში. სტრესის დროს ჩვენს სხეულში გამოიყოფა სტრესის ჰორმონი კორტიზოლი, რომლის მოქმედების გამოც ჩვენ სხეულებრივად განვიცდით კუნთების დაჭიმულობას, გულის აჩქარებას, გვაქვს გახშირებული სუნთქვა, ასევე შესაძლოა გამოიყოს ოფლის დიდი რაოდენობაც და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ჩვენი სხეულის, ესე ვთქვათ, თავდაცვითი ფუნქცია არის, რომელიც ევოლუციის პროცესში ჩამოგვიყალიბდა და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ დროს ჩვენი სხეული ფაქტობრივად საბრძოლო მდგომარეობაში გადადის, რათა გაუმკლავდეს საფრთხეს, რომელმაც დაარღვია მისი ჩვეული რეჟიმი, მისი ერთიანობა და მისი მთლიანობა. მოდით ახლა ვნახოთ, რა ხდება სტრესის დროს ჩვენს ფსიქიკაში. სტრესის დროს ჩვენს ფსიქიკაში აი სტრესის ჰორმონის დიდი რაოდენობის კონცენტრაცია სისხლში, აი ამ კორტიზოლის დიდი რაოდენობის კონცენტრაცია სისხლში იწვევს ფსიქიკის რეგრესს და ამის გამო ჩვენი ემოციების ხარისხი მნიშვნელოვნად მატულობს. ფაქტობრივად ესეთი ჩვენში ხდება ემოციების ამოფრქვევა და ფაქტობრივად ადამიანი გადადის უკონტროლო მდგომარეობაში, ანუ ემოციების კონცენტრაცია იმდენად მაღალია, რომ ადამიანი ვერ აკონტროლებს
აი ამ ემოციებს და ამ ემოციების გამო საკუთარ თავს. ეს მექანიზმი მოქმედებს ყველა შემთხვევაში, იქნება ეს პოზიტიური მოვლენით გამოწვეული სტრესი თუ ნეგატიური მოვლენით გამოწვეული სტრესი. სწორედ ამის გამო ამბობენ სპეციალისტები, რომ არ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება ემოციური მწვავე ემოციური ფონის დროს, რადგანაც მწვავე ემოციური ფონის დროს ადამიანი ფაქტობრივად უკონტროლო მდგომარეობაში გადადის. როგორც უკვე აღვნიშნე, არსებობს ორი ტიპი სტრესი, ხო? პოზიტიური მოვლენით გამოწვეული სტრესი და ნეგატიური მოვლენით გამოწვეული სტრესი. მიუხედავად იმისა, რომ პოზიტიური მოვლენით გამოწვეული სტრესიც სტრესი არის ორგანიზმისთვის, ვინაიდან მას, ასე ვთქვათ, არ გააჩნია ნეგატიური გამოვლინებები ადამიანში, აი მომენტში, როდესაც აი ამ პოზიტიურ სტრესს განიცდის. ძირითადად, როდესაც სტრესის მართვაზე საუბრობენ, ყურადღებას ამახვილებენ ნეგატიური მოვლენით გამოწვეულ სტრესზე. ამიტომ მეც ამ ვიდეო ტრენინგში მაქსიმალურ ყურადღებას დავუთმობ ნეგატიური მოვლენით გამოწვეული სტრესის მექანიზმების განხილვას. თუმცა ეხლა მინდა უბრალოდ ავხსნა, თუ როგორ მოქმედებს ფსიქიკა პოზიტიური მოვლენით გამოწვეული სტრესის დროს და როგორ მოქმედებს, მერე უკვე ავხსნი, თუ როგორ მოქმედებს ფსიქიკა ნეგატიური მოვლენით გამოწვეული სტრესის დროს. პოზიტიური მოვლენით გამოწვეული სტრესის დროს ჩვენს ორგანიზმში, ჩვენს ფსიქიკაში, ასე ვთქვათ, ხდება პოზიტიური ემოციების და პოზიტიური შეგრძნებების, ასე ვთქვათ, გადაჭარბებითი ამოფრქვევა. სწორედ ამიტომ საუბრობენ ხოლმე, როდესაც ადამიანი შეყვარებულია, რომ ის ადეკვატური არ არის, ხო, გარემოში. ანუ ემოციების, პოზიტიური ემოციების, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობის გამოყოფით ადამიანი კარგავს კონტროლის ზონას, თუმცა რა კი ეს არის პოზიტიური მოვლენით გამოწვეული, აი ესე ვთქვათ, სტრესული სიტუაცია და ადამიანი მხოლოდ პოზიტიურ შეგრძნებებს და ემოციებს განიცდის, მისი, ესე ვთქვათ, არაკონტროლირება შემაწუხებელი არ არის, დამძაბველი არ არის და შესაბამისად ყურადღებას არავინ არ აქცევს. თუმცა აქვე არის მინდა აღვნიშნო, რომ არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის პოზიტიური სტრესით გამოწვეული სტრესული სიტუაცია თუ ნეგატიური სტრესით გამოწვეული სიტუაცია, რადგანაც ადამიანი სტრესულ სიტუაციაში აბსოლუტურად უკონტროლო არის და ვერ აკონტროლებს საკუთარ თავს, მართლა არ შეიძლება არანაირი გადაწყვეტილების მიღება ამ სიტუაციაში, ამ ვითარებაში და ამ მოცემულობაში. მოდით დავუბრუნდეთ ახლა ნეგატიური ემოციებით, ნეგატიური მოვლენებით გამოწვეულ სტრესს. ნეგატიური მოვლენებით გამოწვეული სტრესის დროს, ანუ აი ეს კორტიზოლის დიდი რაოდენობა სისხლში იწვევს ჩვენი ფსიქიკის რეგრესს და შესაბამისად ჩვენში ხდება ნეგატიური შეგრძნებების და ნეგატიური ემოციების ესეთი გადაჭარბებულად ამოფრქვევა. შესაბამისად ჩვენ ვფიქსირდებით აი ამ ნეგატიურ ემოციებზე, ნეგატიურ შეგრძნებებზე და ისეთი შეგრძნება გვაქვს, ისეთი ხედვა გვაქვს, თითქოს აი ამ სიტუაციიდან გამოსავალი არ არის. თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს ნეგატიურ მოვლენაზე ფიქსაცია, ეს არის ჩვენი ფსიქიკის ერთ-ერთი რეაქცია და სწორედ აი ამ ემოციებზე ფიქსაციით ამ დროს ჩვენი ფსიქიკა ცდილობს გამოიმუშაოს ახალი რეაქცია ამ ახალი სიტუაციის მიმართ. ანუ არაფერი საშიში და არაფერი საგანგაშო იმაში არ არის, თუ ჩვენ ნეგატიური სტრესით გამოწვეული მოცემულობის დროს განვიცდით აი ამ ნეგატიურ ემოციებს, ნეგატიურ შეგრძნებებს და ამან არ უნდა შეგვაშინოს. ფაქტობრივად უნდა ვიცოდეთ, რომ ამ დროს ჩვენი ფსიქიკა ცდილობს ადაპტირდეს. და როგორც კი ფსიქიკა იწყებს ამ ახალ მოცემულობასთან ადაპტაციას, ემოციების კონცენტრაცია შედარებით უფრო დაბლა იწევს, ანუ ადამიანი ნელ-ნელა ხდება კონტროლირებადი და უკვე ხედავს აი ამ ჩიხურის სიტუაციიდან გამოსავალს. ასევე მინდა გითხრათ, რომ სტრესის მართვის დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ ვეხმარებით ჩვენს ფსიქიკას, რათა ის გამოვიდეს აი ამ ნეგატიური სტრესული სიტუაციიდან და რა მექანიზმებით მოქმედებთ
ჩვენს ფსიქიკაზე. როგორც უკვე აღვნიშნე, რეალურად ფსიქიკის პირველადი რეაქცია არის გარე გამღიზიანებელზე იმოქმედოს მასში არსებული უკვე რაღაცა ჩვევებით და ქცევითი პატერნებით, რომელიც მას გამოცდილებაში აქვს, თუმცა სტრესული სიტუაცია მიმანიშნებელია იმისა, რომ ჩვენს ფსიქიკას რაღაც ახალი ტიპის მექანიზმი აქვს გამოსამუშავებელი. უნდა ვიცოდეთ, ამ დროს უნდა ვიცოდეთ, რომ სტრესული სიტუაციიდან გამოსვლისათვის მნიშვნელოვანია ჩაირთოს ჩვენი ცნობიერება და დავიწყოთ რეალურად აი იმ სიტუაციის ინტერპრეტირება, რომელ სიტუაციაშიც აღმოჩნდით. რეალურად გასაგებია, როდესაც განსაკუთრებით ნეგატიურ სტრესზე საუბრობთ, ეს მიუღებლობის თემა რატომ ირთვება, ესეც უკვე გასაგებია ფაქტობრივად, მაგრამ პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, სტრესულ სიტუაციას ჩვენ უგრძნობთ მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე რაღაც ახალი ტიპის მოცემულობაში ვიმყოფებით და ეს არის ახალი ტიპის რეალობა, რომელთანაც გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, გვიჭირს თუ არ გვიჭირს, მაინც მოგვიწევს ადაპტირება. შესაბამისად, თვალების დახუჭვა და უარყოფა მხოლოდ და მხოლოდ ამძიმებს ჩვენს ემოციურ მდგომარეობას და ხელს უშლის ჩვენს ფსიქიკას, რომ დროულად, მარტივად და ეფექტურად მოძებნოს ამ სიტუაციიდან გამოსავალი. ანუ რეალურად თუ შევხედავთ, თუ კი ჩვენ ჩვეულ სიტუაციაში ჩვენი ფსიქიკა ანუ ავტომატურად პასუხობს გარე გამღიზიანებელს და ამ დროს ჩართულია სტიმული რეაქციის პრინციპის მოქმედება, სტრესულ სიტუაციაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ანუ სტიმული და რეაქცია შორის აუცილებლად გაჩნდეს ინტერპრეტაციის ნაწილი, ანუ ცნობიერი ნაწილი. და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტრესის მართვის უნარის გამომუშავებაში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ მოახერხებთ ჩვენ ამ ახალი სიტუაციის საჩვენოდ გამოყენებას. ანუ რა იგულისხმება ამაში? ფაქტია, პირველი გასაგებია, რომ სტრესული სიტუაცია ეს არის ის ახალი რეალობა, რომლის მიღებაც მოგვიწევს, და მეორე საკითხი, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, აი ამ ახალ ვითარებაში როგორ შეგვიძლია მოვძებნოთ ჩვენთვის სასარგებლო და მნიშვნელოვანი თემები იმისთვის, რომ გამოვიდეთ აი ამ სტრესული სიტუაციიდან. ანუ საბოლოო ჯამში თუ შევაჯამებთ, სტრესი ეს არის რაღაცა ახალი გარემოება, ახალი ვითარება ჩვენს ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენი ფსიქიკა უკვე ძველი არსებული გამოცდილებით ვერ პასუხობს, ხოლო ახალ გამოცდილებას ჯერ არ შეუძლია მოქმედება. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ნებისმიერი სახის სტრესი ეს არის პროცესი ან დროის შუალედი, სანამ ჩვენი ფსიქიკა მოახერხებს ამ ახალ ვითარებასთან ადაპტაციას და ჩასვავს მას თავის მიზეს შედეგობრივ კავშირში. ვფიქრობ, სტრესის განმარტებაზე საკმაოდ ბევრი ვისაუბრე, ამიტომ ეხლა მინდა მოგცეთ საშინაო დავალება და დაგემშვიდობოთ, ხოლო შემდგომ ვიდეოში მე უკვე განვიხილავ სტრესის ორ ფორმას, მწვავე სტრესს და ქრონიკულ სტრესს, და უკვე ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა განსხვავება ამ სტრესის ფორმებს შორის და როგორ შეიძლება ამ სტრესული სიტუაციებიდან თავის დაღწევა. მოკლედ, საშინაო დავალება. სანამ საშინაო დავალებას მოგცემთ, ან სავარჯიშოს მოგცემთ, მინდა ერთ მნიშვნელოვან საკითხზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. ისევ ვიმეორებ, რომ თავის ტვინს არ შეუძლია პარალელურ რეჟიმში რამდენიმე საკითხზე ფოკუსირება და ფიქსაცია, სწორედ აი ეს მექანიზმი ხელს გვიშლის დავძლიოთ სტრესული სიტუაცია. თუმცა თუ კი ამ მექანიზმს შევხედავთ და გავიაზრებთ ჩვენ ეს მექანიზმი, შეიძლება ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენოთ. ამიტომ, როდესაც ადამიანი მუშაობს საკუთარი თავის განვითარებაზე, საკუთარი უნარის გამომუშავებაზე, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ის მაქსიმალურად ფოკუსირებული იყოს იმ თემაზე, რა თემასაც ამუშავებს. ამიტომ საშინაო დავალება,
ან ნებისმიერი სავარჯიშო, რომელიც თქვენ, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ საკუთარი თავის განვითარებისათვის, მნიშვნელოვანია, რომ შეასრულოთ ქაღალდზე, აუცილებლად დაწეროთ ქაღალდზე, რადგანაც ამ დროს ადამიანის ყველა არხი, ინფორმაციის მიღების ყველა არხი, აი ამ წერის პროცესში ფოკუსირდება იმ ამოცანაზე, იმ მიზანზე, რომლის ირგვლივაც თქვენ აპირებთ მუშაობას. თუ კი თქვენ რეალურად აი ამ მიმართებით და აი ამ ტექნიკით დაიწყებთ ნებისმიერი სავარჯიშო შესრულებას, ის თემა, რომლის დამუშავებასაც აპირებთ, ბევრად უფრო ადვილად და მარტივად მისაღები იქნება თქვენი ფსიქიკისთვის, ვიდრე სხვა შემთხვევაში. მოკლედ ახლა ბევრი რომ არ ველაპარაკო, საშინაო დავალება. აიღეთ ფურცელი და ყალამი. ფურცელი გაყავით, ესე ვთქვა, 4 მწკრივად და პირველ მწკრივში აუცილებლად ჩაწერეთ დღის განმავლობაში თქვენი სტრესული სიტუაციები. ანუ აღწერეთ თუ რა ტიპის სტრესს განიცდიდით დღის განმავლობაში. იქნება ეს პოზიტიური სტრესი თუ იქნება ეს ნეგატიური სტრესი. მეორე მწკრივში ჩაწერეთ თუ რა მოცემულობამ გამოიწვია თქვენში ეს სტრესი. ანუ ეს ფაქტიურად არის იმ მოცემულობის, იმ ვითარების აღწერა, რაშიც თქვენ თავი იგრძენით სტრესში. მესამე, რატომ ან რა შეფასებაზე დაყრდნობით აღიქვათ ამ მოცემულობას სტრესად? ანუ ეს არის ფაქტობრივად ჩვენ ვიკულებთ თუ რა წარმოდგენები, რა მოლოდინები გვაქვს, გვქონდა ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით და რა მოლოდინების ან წარმოდგენების მსხრევა განვიცადეთ ამ სტრესულ სიტუაციაში. და მეოთხე, რა დაგჭირდებათ ან რა დაგეხმარებათ იმისათვის, რომ გამოხვიდეთ ამ სტრესული სიტუაციიდან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ამდენი ხანი მისმინეთ. იმედი მაქვს, რომ ამ ვიდეოში განხილული თემები თქვენთვის საინტერესო და ეფექტური აღმოჩნდება. ასევე იმედი მაქვს, რომ აუცილებლად შეასრულებთ სავარჯიშოებს და ამით თქვენ თავს დაეხმარებით სტრესის მართვის უნარის გამომუშავებაში. შეგახსენებთ, რომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი ეს YouTube-ის არხი, ასევე Facebook-ზე მოძებნეთ კრიტიკული აზროვნების სკოლის გვერდი და დაგვიმეგობრდით იქაც, რადგანაც ამ ორივე არხზე მე შემოგთავაზებთ ადამიანის პიროვნული და პროფესიული უნარების განვითარებისათვის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვას და ასევე იმ ტექნიკებს და ტაქტიკებს, რომლებიც თქვენ დაგეხმარებათ, განივითაროთ საკუთარი თავი, განივითაროთ თქვენთვის მნიშვნელოვანი უნარები და ამით თქვენი ცხოვრება ბევრად უფრო წარმატებული და ეფექტური გახადოთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დროებით გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.